პირველ რიგში უნდა განვავითაროთ იმპორტის ჩამნაცვლელები ქართული ბიზნესი. ეს განცხადება რამდენიმე დღის წინ ეკონომიკის მინისტრმა ნათია თურდაომ გააკეთა. მინისტრმა თქვა, რომ მთავრობა ყველა შესაძლო ბერკეთს ამოქმედებს, რომ ადგილობრივი წარმოება იყოს დაცული. როგორ აფასებს ბიზნესი და სპეციალისტები მინისტრის ამ განცხადებას და ვინ როგორ აღიქვა იმპორტის ჩანაცვლების პოლიტიკა? ელენე გოგბერაშვილმა იმუშავა თემაზე, ვნახოთ სიუჟეტი. მთავარი პოსტკრიზისული ამოცანა იქნება პირველ რიგში განვავითაროთ იმპორტის ჩამნაცვლებელი ქართული ბიზნესი, ინდუსტრიები, ვიზრუნოთ იმაზე, რომ საკუთარი თავის უზრუნველყოფა შევძლოთ კრიტიკული პროდუქტებით. ეკონომიკის მინისტრის ეს განცხადება ბევრმა პოპულისტურად აღიქვა. ექსპორტის განვითარების ასოციაციის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე თვლის, რომ მთავრობის იმპორტის ჩანაცვლების პოლიტიკა ეკონომიკას დააზიანებს, რადგან იმპორტის ჩანაცვლების მექანიზმა არც ერთ ქვეყანაში არ გაამართლა. დღეს ჩვენთან რომ ნახოთ ჩვენი იმპორტის მონაცემები, ნახავთ რომ რა ვიცი, უმეტესი პროდუქცია, ვთქვათ ტოპ 10-30 პროდუქცია მაგალითად არის ისეთი პროდუქცია, რომელიც წარმოუდგენელია, რომ ქვეყნის შიგნით აწარმოოთ, ვთქვათ იგივე მანქანები, ისეთი მედიკამენტები, რომელიც არის წარმოება. როდესაც ჩვენ საქართველოს ვაჭრობა გვაქვს ესეთი გახსნილი, იმპორტის ჩანაცვლების მექანიზმზე მუშაობა არის საკმაოდ არამომგებიანი ქვეყნისთვის. ეკონომიკის მინისტრის ტერმინოლოგიას უწუნებს ფერმერი რუსუდან გიგაშვილიც, როგორც ის განმარტავს, მხოლოდ ადგილობრივ წარმოებაზე ორიენტირება არასწორია, თუმცა უდავოა, რომ ქართულ წარმოებლებს ჭირდებათ ჯანსაღი კონკურენციის უზრუნველყოფა, რაც არამც და არამც არ გულისხმობს იმპორტის შემზღუდავი პოლიტიკის გატარებას. იმპორტის და ექსპორტის ესე და ზოგადად ადგილობრივი წარმოების ესე, რომ ერთი გვინდა, მეორე არ გვინდა, მოდი ერთი გავაძევოთ, ესე უხეში დამოკიდებულება და ხისტი პოლიტიკა, მე მგონი ამაში არ გამოგვადგება. იმპორტს თავისი როლი და თავისი ადგილი აქვს და დღეს გამოჩნდა, რომ იმპორტმა გადაგვარჩინა მაინც. თუმცა ასევე დაგვანახა რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ადგილობრივ ბაზარს დავუჭიროთ მხარი. იმპორტის ჩამნაცვლებელი პოლიტიკა, ეს უკვე საფუძველშივე არასწორი არის. ამაში ალბათ ეკონომისტებიც, სოფლის მეურნეობის ექსპერტებიც, ეკონომიკური ექსპერტების ნამეთახმები, რომ ეს არ არის სწორი. აქ მოსაფიქრებელია უბრალოდ ადგილობრივი ბაზრის მხარდამჭერი პოლიტიკა. კი ბატონო, ეს ყველა ქვეყანას აქვს, ჩვენც უნდა გაგვაჩნდეს. ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი თვლის, რომ საქართველოს სხვა ქვეყნების მსგავსად გლობალური პანდემიის გამო შექმნილი დღის წესრიგით ხელმძღვანელობა მოუწევს. აი სეტის მკვლევარი რატიკო ჭელმაძიშვილი კი ბალანსირებული პოლიტიკის მომხრეა, თუმცა გარკვეულწილად ეთანხმება იმ მოსაზრებას, რომ ქვეყანამ ადგილობრივი წარმოება სათანადოდ განავითაროს, რათა მსგავს კრიზისულ პერიოდში ქვეყანაში პროდუქციის დეფიციტი არ შეიქმნას. ეხლა მეუღა სამყარო გლობალურად შეიცვალა. ყველა ქვეყანა დაიწყებს ჩანაცვლებაზე ფიქრს. ამიტომ ჩვენ რო გავხდეთ ახლა ქვეყანა, რომელიც ჩვენ ამას არ ვაკეთებ და გავხსნათ ყველაფერი და ამ შემთხვევაში მოდი ყველამ რაც ნაკეთეთ და მე ამას არ გავაკეთებ, ეგრე არ გამოვა. ანუ ჩვენ გარკვეულწილად მოგვიწევს ამ საერთო ტრენდში ჩაჯდომა. უბრალოდ შევხედოთ სხვა რასაც ამინახა. თუ კი ყველამ დაიწყო იმპორტის ჩანაცვლებაში, ვერ ვერის ჩვენ მოგვიწევს ასევე ამას. აქამდე ძირითადად და ექსპორტზე ქონდა ორიენტირი აღებული სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის სოფლის მეურნეობის მიმართულებით, მაგრამ ჩემი აზრით ასეთი კრიზისებმა კიდევ ერთხელ დაგვანახა, რომ მნიშვნელოვანია შიდა წარმოების ფაზაზე ფიქრი და ასევე მარაგების შექმნაზე ფიქრი. რა თქმა უნდა, არ უნდა დავიწყოთ ასევე ექსპორტი და ექსპორტის მიმართულება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ეკონომიკისათვის. უბრალოდ რაღაცნაირად უფრო ბალანსირებული პოლიტიკა უნდა იყოს იგივე შიდა მოხმარებისთვის აუცილებელი პროდუქტებსა და ასე ვთქვათ საექსპორტო პროდუქტებს შორის. მთავრობის პოსტკრიზისული გეგმა ჯერ ცნობილი არ არის, შესაბამისად ჯერ მთავრობას არ გაუცხადებია, რა გეგმით აპირებს ეგრეთ წოდებული იმპორტის ჩამნაცვლებელი ადგილობრივი ბიზნესების მხარდაჭერას. ამ თემას დღეს საქმიანი დილის ეთერში სააგენტო აწარმოეს საქართველოში დირექტორიც გამოეხმაურა. მიხეილ ხიდურელი აცხადებს, რომ მათთვის თანაბარ მნიშვნელოვანი პრიორიტეტი სარგებლობს როგორც ექსპორტის წახალისება, ისე ის წარმოება, რომელიც ადგილობრივ ბაზარზეა ორიენტირებული. ხიდურელმა განაცხადა, რომ შექმნილ ვითარებაში სააგენტო იყენებს სტიმულირების ყველანაირ მექანიზმს და სახელმწიფო ყველას თანაბარ შანსს აძლევს. ვამატებთ კიდე დაახლოებით 107 დარგს. ანუ ეს არის ის დარგები, რომლებიც კიდევ ზემოდან დაემატება იმ 104 დარგს, რომელსაც უკვე ვაფინანსებთ. ასევე ვფიქრობთ საპროცენტო, ანუ სუბსიდიების პროცენტის გადახედვას და მის გაზრდას, ასევე სესხის ხანგრძლივობას და ასევე ვფიქრობთ სესხის ქვედაზღვრის დაწევას, რომელიც საშუალებას მიცემს ახალ კიდევ უფრო მცირე ბიზნესს მოხდეს ჩვენს პროგრამაში და რა თქმა უნდა საგარანტიო სქემა, რომლის მასშტაბსაც დიდ
და კაცილებით, ესე ვთქვათ, ფაქტურად ბაურმაგებთ ბანკისთვის, ესე ვთქვათ, ხელმისაწვდომობას ამ საგარანტიო სქემის და პლაუმჯობესებ მის მახასიათებლებს. პრემიერ-მინისტრმა ეკონომიკური ბლოკის მინისტრებს პოსტკრიზისულ გეგმაზე მუშაობის დაწყება რამდენიმე დღის წინ დაავალა. ეკონომიკის მინისტრის განცხადებით იმპორტის ჩამნაცვლებელი ბიზნესების მხარდაჭერის კონკრეტულ ფორმას ბიზნესებს უახლოეს დღეებში წარუდგენენ.